სრული ინტერნეტ დომინირებისთვის შენს ბიზნესს სჭირდება კონტენტის ეს ხუთი მიმართულება. პირველი, საინტერესო, საჭირო ინფორმაციის გაზიარება, რომელიც ხალხს დაეხმარება, პრობლემას მოუგვარებს და რაღაც ღირებულებას მისცემს, მაგალითად, როგორიც არის ეს ვიდეო. მეორე, ტრენდული ვიდეოები. კარგია ბევრი ნახვის დასაგროვებლად და ადამიანებში დადებითი ემოციების გამოწვევისთვის. მესამე, ქუჩის გამოკითხვა. ალბათ თქვენც შეამჩნევდით, რომ ქუჩის გამოკითხვის ვიდეოები საკმაოდ ბევრ ნახვას აგროვებს და კარგია ბრენდის ცნობიერების ასამაღლებლად, ან კონკრეტულ საკითხზე. ადამიანებს უყვართ სხვა ადამიანების აზრის მოსმენა. მეოთხე არის უშუალოდ გაყიდვაზე ორიენტირებული ვიდეოები, რომელიც შემდეგ რეკლამდება Ads Manager-ით, როცა უკვე ბრენდის ცნობადობას აამაღლებ, ყველაზე მეტად მაშინ მუშაობს გაყიდვაზე ორიენტირებული ვიდეოები, ვინაიდან როცა უკვე გცნობს ადამიანი და ხედავს შენს რეკლამას, უფრო დიდია ალბათობა, რომ შეიძინოს შენგან. მეხუთე, სოციალური მტკიცებულება, before after, პორტფოლიოს ჩვენება, რა გიკეთებია და შენი მომხმარებლები როგორ აფასებენ ან რამდენად კმაყოფილები არიან. ამ ყველაფრის ჩვენება ნდობას უფრო განამტკიცებს ხალხში. ეს ხუთი მიმართულება ერთად ქმნის კონტენტის სრულ ეკოსისტემას. მისი ხანგრძლივად კეთებით კი ერთ-ერთი დომინანტი გახდები ბაზარზე.